Telewizja სახელმწიფო უნივერსიტეტში განათლების რეფორმის სამოქმედო გეგმის განხილვა გაიმართა. Ახალი კონცეფციის მიხედვით უნივერსიტეტის რექტორის წარმომადგენლობით საბჭოსთან დაკომპლექტებული ჯგუფი და აკადემიური საბჭო აირჩევს. Რეფორმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია აკადემიური თავისუფლება და უმაღლესი სასწავლებლის ავტონომიის გარანტია. იადვალის ავტორობით შექმნილი დოკუმენტის მიზანს მისი მომზადების პროცესში სხვადასხვა უნივერსიტეტის პროფესორ-მასწავლებლების ჩართულობა წარმოადგენს, რომელთა შენიშვნებით რეფორმაზე მუშაობის პროცესში იქნება გათვალისწინებული. Ჩვენი მიზანია სამოქმედო გეგმის შექმნა, რომლითაც გაწერილი იქნება, და სადაც საჭიროა და რაც სჭირდება საკანონმდებლო ცვლილება თუ გარკვეულია თქვა რეგულაციის ნორმატიული აქტების გამოცემა და რაც თავარია ეს ვარ გაკეთდეს მოწყვეტილ გარემოში ეს ვიღაცის მარტო ერთი პირის ნაფიქრალი არ იყოს, ხდება უნივერსიტეტებთან საუბარი, დიალოგი იმ აკადემიურ პერსონალთან და იმ სამეცნიერო წრეებთან, ვინც უნდა მიიღოს ამ ცვლილების შედეგად გარკვეული განათლებისა და მეცნიერების განვითარების სამოქმედო გეგმის განხილვა მიმდინარეობს თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში და ვფიქრობ, რომ აი ამ პროცესების განვითარება კიდევ უფრო ხელშეუწყობს დემოკრატიის განვითარებას სახელმწიფო უმაღლეს სასწავლებლებში.